მოგესალმებით, მე ლილი ფულარიანი ვარ და ამ ვიდეოში ვისაუბრებ თუ როგორ უნდა შევქმნათ და გავმართოთ Facebook ბიზნეს გვერდი. ამ ვიდეოში გიჩვენებთ ყველა იმ მნიშვნელოვან კომპონენტს, რომელიც გვერდის გამართვისთვის არის აუცილებელი. პირველ რიგში შევქმნათ გვერდი, ზედამარჯვენა კუთხეში შეგვიძლია ვიპოვოთ მენიუ, საიდანაც შეგვიძლია შევქმნათ გვერდი, რეკლამა, ჯგუფი თუ ღონისძიება. ასევე სხვა დამატებითი კომპონენტები, რომელიც აქ არის ჩამოთვლილი. მეორე ადგილს შეგვიძლია შევქმნათ გვერდი, არის უკვე მარცხენა მენიუ და აი ამ გვერდებზე გადასვლისას შეგვიძლია ნახოთ განყოფილება, საიდანაც ვამატებთ ახალ გვერდს. მოდი ჩვენ მარჯვენა კუთხიდან შევქმნათ და დავიწყოთ გვერდის გამართვა. ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომა გვერდის შექმნის დროს არის არასრული ინფორმაცია, რომელიც ეხება გვერდის სახელს, კატეგორიას და აღწერას. სახელი უნდა იყოს როგორც ლათინური, ისე ქართული შრიფტით, იმ შემთხვევაში თუ კი არ ხართ საერთაშორისო ორგანიზაცია და ხართ მით უმეტეს რაც პატარა ბიზნესიან ორგანიზაცია, რომელიც საქართველოში დაფუძნდა. მაგალითად მე დავწერ რაღაც, წარმოვიდგინოთ რომ ვაკეთებ კოტეჯებს, რომელსაც დავარქვევ სახელს კომშს. ასევე თქვენი გადასაწყვეტია ამ სახელს თარგმნით თუ პირდაპირ დაწერთ ლათინური შრიფტით. მაგალითად მე ამ შემთხვევაში არ მინდა ამის თარგმნა და იქნება კომში. აუცილებელია სწორად მივთითოთ კატეგორია იმისთვის, რომ როდესაც ადამიანი ეძებს მაგალითად კოტეჯებს თქვენს არეალში და ვერ იპოვის ამ კოტეჯებს, Facebook-მა მან შესთავაზოს თქვენი გვერდი. მაგალითად, მოდი დავწეროთ სასტუმრო, საკურორტო მომსახურება და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ავირჩევ სასტუმროს. აღწერის დროს მნიშვნელოვანია მივთითოთ თქვენ შესახებ დეტალური ინფორმაცია, მაგალითად სად იმყოფებით, რა ტიპის სასტუმროა, რა ტიპის მომსახურებას სთავაზობთ. ეს შეგიძლიათ ძალიან მოკლედ 255 სიმბოლოში ჩაატიოთ. ამის გარდა აუცილებლად გექნებათ დამატებითი დეტალების მითითების საშუალება. მოდი შევქმნათ გვერდი. მისი შექმნა წაიღებს რამდენიმე წამს. ამის შემდეგ Facebook-ი დაგვიდასტურებს, რომ ჩვენი გვერდი შექმნილია და უკვე შეგვიძლია ახალი დეტალები შევიყვანოს მასში. აი, უკვე შექმნილია ჩემი გვერდი. ახლა შემიძლია დავამატო პროფილის სურათი. პროფილის სურათი სასურველია, რომ იყოს ლოგო ან ლოგოს მსგავსი გამოსახულება. მაგალითად, შეიძლება სასტუმროში კოტეჯის შემთხვევაში იყოს კოტეჯი და მსგავსი მასთან დაახლოებული გამოსახულება. ასევე შეგვიძლია დავამატოთ გარეკანის ფოტო, რომელზეც უფრო ვრცლად შეგვიძლია ჩვენს მომხმარებელს მოუყვეთ ჩვენ შესახებ. ეს შეიძლება იყოს მაგალითად ეზო, ეს შეიძლება იყოს მაგალითად თანამშრომლების ფოტო და ისეთი დეტალი, რომელიც ძალიან კარგად გამოსახავს ჩვენს ხასიათს. შემდეგ გადავდივართ დანარჩენ ეტაპებზე. აი, ესე გამოიყურება ჩვენი გვერდი, სადაც ამ შემთხვევაში არ გვაქვს ატვირთული არანაირი პოსტი და ის არის სრულიად ცარიელი. პირველ რიგში შემიძლია შეუცვალო username-ი ჩემს გვერდს. მაგალითად, აი, აქ რომ წერია კომში, ქართულადაც ლათინურ შრიფტითაც დავწერო მხოლოდ კომში. ეს დამეხმარება იმაში, რომ ბმული, ჩემი ბმული იყოს გამართული. ასევე ეს username-ი შეიძლება კომში არ დაემთხვას და ამიტომ ვერ ავირჩიო ეს სახელწოდება, იმიტომ რომ გარკვეული ბმულით უკვე არსებობს სხვა გვერდი, თუმცა შეგიძლიათ სადაც სხვადასხვა სიმბოლოს დამატება. შემდეგი რაც უნდა გავაკეთოთ აუცილებლად, ეს არის შესახებ განყოფილების მოწესრიგება. იმისთვის, რომ მომხმარებელმა შეძლოს ჩვენთან მოსვლა, დარეკვა ან მეილი დაკავშირება, ამის საშუალება უნდა მიცეთ მას მიუხედავად იმისა, აქვს თუ არა Facebook. შეიძლება ეს გუნდში გვეძებდეს და შემდეგ გადმოდიდეს უკვე ჩვენს გვერდზე. ასევე თუ კი გვაქვს ვებ გვერდი, მიუთითოთ ვებ გვერდი და დამატებითი ინფორმაცია, მაგალითად მიუთითოთ მენიუ, თუ კი ასეთი გვაქვს, მივთითოთ სამუშაო საათები და ლოკაცია. ეს ლოკაცია შეგვიძლია მივთითოთ როგორც კონკრეტული მისამართით, ასევე შეგვიძლია მივიტანოთ პინით და პინი დავსვათ კონკრეტულ ადგილზე, სადაც ჩვენ ცხოვრობთ. ან სასტუმრო გვაქვს. შესახებ განყოფილების მოწესრიგების შემდეგ გადავდივართ ზოგად პარამეტრებში. პარამეტრების დროს შეგვიძლია მივთითოთ ისეთი მნიშვნელოვანი დეტალები, როგორც არის მაგალითად გვერდის წაშლა, გაუქმება, გამოქვეყნება, დაფარვა, მესიჯების შემოსვლა, მონიშნის შეზღუდვა მომხმარებლებისთვის და ასე შემდეგ. პირველი, რაც შეგვიძლია ზოგადი პარამეტრებიდან გავაკეთოთ, ეს არის გვერდის unpublish-ზე, ანუ გამოქვეყნების გაუქმება.
ამ პაბლიშზე გადატანის დროს გვერდი ჩანს მხოლოდ ადმინებისთვის და ეგ თუ ამას მომნიშნავთ და ცვლილებების შენახვას მიუთითებ, მაშინ გვერდი გადავა გამოუქვეყნებელ ეტაპზე. რომის დროსაც ჩვენაც არ უნდა გავაკეთოთ, ვერასდროს ვერ ნახავს, ვინც ადმინებში ჩამატებული არ არის. ასე რომ გირჩევთ გვერდის წაშლამდე მიუთითოთ ხოლმე unpublish-ში და მოგვიანებით შეიძლება მის დაბრუნება და აღდგენა დაგჭირდეთ, რომელიც წაშლის შემთხვევაში შეუძლებელია. შემდეგ განყოფილება არის ვიზიტორთა პოსტები. აქ შეგიძლიათ მოხმარებლებს მიიცეთ საშუალება დადონ ფოტოები და ვიდეოები თქვენს გვერდზე ან დაამატონ რევიუ. თუ კი ამას შეზღუდავთ, ამ შემთხვევაში სხვებს არ შეეძლება თქვენს პოსტზე რაღაც დეტალების ფოტოების და პოსტების დამატება. შემდეგი არის ის, რომ შეგიძლიათ news feed-ზე მხოლოდ კონკრეტულ მოხმარებლებს გამოუჩინოთ და თქვენი პოსტები და ამას აირჩიოთ ხოლმე პოსტის დადების დროს და ეს შეგიძლიათ უბრალოდ მონიშნოთ. შემდეგ განყოფილება არის ავტომატურად ვიდეოების და ვიდეოებისთვის სუბტიტრების გენერირება, რაც გულისხმობს იმას, რომ ამის მონიშნვის შემთხვევაში ვიდეოებს ავტომატურად დაეწერება გარკვეული ტექსტი. თუ კი სუბტიტრებს თქვენ თვითონ არ უკეთებთ, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ მონიშნოთ. შემდეგი მნიშვნელოვანი განყოფილება არის ის, რომ მესიჯები შეგიძლიათ შეუზღუდოთ გვერდს, ასევე შეგიძლიათ მომხმარებელს შეუზღუდოთ მონიშნადობა. ერთი არის ის, რომ ამ თქვენს გვერდზე მონიშნონ ფოტოებზე ერთმანეთი და მეორე არის ის, რომ საკუთარ გვერდზე ან პოსტებში გახსენონ. შეგიძლიათ შეზღუდოთ მომხმარებლები ქვეყნების მიხედვით, მაგალითად რომელიმე ქვეყანაში, პირობითად ბანგლადეშში, ჩემი გვერდი არ მინდა რომ ვინმე ნახოს და თუ კი აი ამას მონიშნავს, აირჩიოთ კონკრეტულ ქვეყანას, მაგ შემთხვევაში ბანგლადეშიდან ვერამ ვერ შემოვა თქვენს გვერდზე. შეგიძლიათ დააწესოთ ასაკობრივ შეზღუდვები, როდესაც თქვენი პროდუქტი არ არის თინეიჯერებისთვის, მაგალითად არის ალკოჰოლური სასმელი ან სხვა ტიპის გვერდი. და შეგიძლიათ ჩამოშალოთ და ნახოთ, რომ 18 წლამდე, 17 წლამდე, 21 წლამდე მოზარდებს ამ პოსტს და თქვენს page-ს Facebook-ი არ უჩვენებს. ასევე შეგიძლიათ დააბლოკოთ სხვადასხვა სიტყვები, მაგალითად როგორიც არის რაღაც უხამსი ტექსტები ან ატვირთოთ ფაილი, სადაც ეს სიტყვები არის შეტანილი. Facebook-ი ავტომატურადაც გაძლევს საშუალებას უხამსი ლექსიკის ფილტრი დააყენოთ, თუმცა ეს ძირითადად საერთაშორისო ენებზე მუშაობს. ასევე შეგიძლიათ მონიშნოთ მსგავსი გვერდების შემოთავაზებები, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ კი ვიღაც ეძებს სასტუმროს ან კოტეჯს ჩემს სიახლოვეს, Facebook-ი მას უჩვენებს ჩემს გვერდსაც. და როდესაც ისინი ალაიქებენ მსგავს გვერდებს, აუცილებლად ამოაგდებს კომშსაც. შემდეგი მნიშვნელოვანი ის არის, რომ შეგიძლიათ გვერდის ავტომატური თარგმნა დააყენოთ, ასევე რამდენიმე ენაზე წეროთ გვერდის პოსტები, თუმცა აქედან მე მაინც გიჩვენებთ, რომ გქონდეთ დაყენებული ავტომატური თარგმნა, რაც გულისხმობს იმას, რომ შეიძლება გვერდს ვერ ვაწარმოებდეთ ყველა საერთაშორისო ენაზე. მაგალითად, ჩემი აუდიტორია იყოს გერმანული, მაგრამ მე გერმანულ ენაზე ვერ ვწერდა, თუმცა ამ ავტომატური თარგმნის მონიშნვის შემთხვევაში ეს აუდიტორია შეძლებს თავის ენაზე ამ პოსტების ავტომატურად გადათარგმნას Google Translate-ის პრინციპით. შემდეგ განყოფილება არის კომენტარების რენკირება, რაც გულისხმობს იმას, რომ დაიპოსტოს თუ არა ყველაზე ბოლოს დადებული კომენტარი, თუ ხედავდე იმ კომენტარს, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელსაც ყველაზე მეტი ლაიქი აქვს და ასე შემდეგ. ეს ჭირდება ამის წაშლა იმ შემთხვევაში, ანუ მონიშნული არ უნდა გქონდეთ. მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მაგალითად ატარებთ რაღაც გამოკითხვას და სწორი პასუხის პირველ ავტორს დაასაჩუქრებთ, ამ შემთხვევაში Facebook-ი ხვდება, რომელი იყო პირველი და თქვენ აღარ მოგიწევთ არჩევა წამების სიზუსტით. Facebook-ი ამას წამის მესეჯშიც მოგიწესრიგებთ. შემდეგი არის ის, რომ მაგალითად შეგიძლიათ ჩამოტვირთოთ თქვენი გვერდი იმ კონტენტით, რა პოსტების და ფოტოების და შემდეგ ატვირთული გაქვთ. შეგიძლიათ დააწყვილოთ სხვა მსგავს გვერდთან, მაგალითად თუ კი ორი მსგავსი გვერდი გაქვთ, რომელიც ორივე სასტუმროა და მსგავსი აუდიტორია ყავს, ან მაგალითად ახალგაზრდა წვლილებისთვის ჰქონდა ეს სასტუმრო, შემდეგ გვერდზე შემიძლია ეს აუდიტორია გადავიყვანო, ანუ გვერდს გადაყვება ლაიქები, დანარჩენი პირველ გვერდზე იშლება და რჩება მხოლოდ ერთი გვერდი, რომელსაც მინდა რომ ეს აუდიტორია ყავდეს.
ბოლო განყოფილება არის გვერდის წაშლა. თქვენ შეგიძლიათ წაშალოთ გვერდი, თუმცა ფეისბუქი გაძლევთ 14 დღეს მოსაფიქრებლად და მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლიათ წაშალოთ გვერდი ბოლომდე. ეს რაც შეეხება და ზოგად განყოფილებებს, ეხლა მინდა რომ გადავიდეთ მესიჯების განყოფილებაში, სადაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დეტალები. მაგალითად, ეს არის ავტომატური შეტყობინებები, იგივე ბოტი. აი ახლა გადავალ ბოლოდან მეორე setup automated responses. აი ამ განყოფილებაში, სადაც შემიძლია მოხმარებას გავგზავნო ისეთი კითხვები, ისეთ კითხვებზე პასუხები და მათ შორის კითხვებიც, რომელიც ძალიან დამეხმარება კომუნიკაციაში. დაახლოებით 10-დან 3 შეტყობინებას პასუხობ ხოლმე, 7 შეტყობინებას Facebook-ი ავტომატურად პასუხობს. მაგალითად, აქ შემიძლია დავაყენო ტექსტი, როდესაც ვიღაც მწერს მყისიერი პასუხი, მაგალითად მწერს გამარჯობას, მე გავგზავნო მსგავსი ავტომატიზირებული მესიჯი. მაგალითად, გამარჯობა, გმადლობთ ჩვენთან დაკავშირებისთვის და მადლობას გიხდით ჩვენთან მომართვისთვის. შემიძლია ეს ტექსტი წავშალო და მივწერო. დაგველოდეთ, მალე გიპასუხებთ. აქ შემიძლია მივთითო მომხმარებლის სახელი. ნახეთ, add customer's name რო წერია. სახელი, გვარი, ან სრული სახელი და გვარი მივთითო და ამ შემთხვევაში Facebook-ი ამ ადამიანს მიწერს ყოველთვის სახელობითად და გონიათ ხოლმე, რომ პირობითად მათ წერთ და აღიქვამენ როგორც პირდაპირ შეტყობინებას. ეს არის ერთი, როდესაც შეტყობინებას წერს ადამიანი და ეგრევე პასუხობ და შემიძლია შევინახო. შემდეგი არის ხშირად დასმული კითხვები. მაგალითად, თუკი ადამიანები გწერენ სად ხართ, ჩვენ გავუწერთ პასუხს, ჩვენ ვინ ყოფებით აქა და აქ. ხა დავწერთ დეტალებს და როდესაც ისინი გახსნიან ჩატს, დახვდებათ აი ეს კითხვა და ამის შემდეგ დააჭერენ ამ კითხვას და გაეგზავნებათ ჩვენი პასუხი, ჩვენ ვიმყოფებით აქა და აქ. ეს გვეხმარება იმაში, რომ სანამ მომხმარებელი მოგწერს, მას შეუძლია წაიკითხოს და ამას ძალიან ხშირად დაკეთებენ და დააჭიროს ავტომატურ მესიჯს და მიიღოს აქვე პასუხი. ან ჩვენ აღარ მოგვიწიოს თითოეულ მესიჯზე პასუხის გაცემა. მსგავსი ტიპის ინფორმაცია ბევრი არის, მაგალითად იმ შემთხვევაში, თუკი ჩვენ არ გვაქვს სამუშაო საათები, შეგვიძლია გავგზავნოთ შეტყობინება, რომ ახლა ჩვენი სამუშაო საათები არ არის და აუცილებლად გიპასუხებთ. შეგვიძლია მაგალითად, თუკი ვაკანსია გვაქვს გამოცხადებული, ამასაც თავისი ტექსტი მივამაგროთ და ასე შემდეგ. ყველას გიჩვენებთ, რომ გამოიყენოთ ეს განყოფილება იმისთვის, რომ მომხმარებელს არ ალოდინოთ, მიიღოთ ეფექტური შედეგი კომუნიკაციის დროს. გამომდინარე იქიდან, რომ არ მოგიწიოთ ძალიან დიდი დროის ხარჯვა ავტომატურ შეტყობინებებზე. შემდეგ განყოფილებაში, რომელიც არის Page Info, არის იგივე About, იგივე შესახებ განყოფილება, სადაც შეგიძლიათ გაწეროთ უფრო მეტი დეტალი, ვიდრე მაგალითად About განყოფილებაში ამის საშუალებას გვაძლევთ. ასევე დაამატოთ თქვენი Instagram ანგარიში, თქვენი YouTube ანგარიში და ასე შემდეგ. ყველა კატეგორიაში, ეს არის ინდივიდუალური, სასტუმრო შემთხვევაში მაძებს სხვადასხვა დეტალების მითითების საშუალებას, რესტორნის შემთხვევაში სხვა დეტალების და ასე შემდეგ. შემდეგი რაც შემიძლია გირჩიოთ არის ის, რომ აქედან შეგიძლიათ დაუკავშირდეთ Instagram-ს და დააკავშიროთ თქვენი Instagram ანგარიში. ასევე შეგიძლიათ შექმნათ დაბრენდილი კონტენტი, ესე რომ ვთქვათ, და დაამატოთ თქვენი მეგობარი გვერდი, რომელთან ერთად დადებთ კონკრეტულ პოსტებს. ეს არის ძირითადი განყოფილება, რაც მინდოდა პარამეტრებში გვენახა. ეხლა მინდა რომ გადავიდეთ ინსაით განყოფილებაში. ინსაითი არის იგივე სტატისტიკა, სადაც ნახულობთ ხოლმე, თუ როგორი შედეგები მოიტანა ჩვენმა პოსტებმა. მაგალითად, რამდენმა ადამიანმა ნახა, რამდენმა გახსნა, რამდენმა დააკლიკა პოსტს, რამდენმა მოიწონა, მიუხედავად იმისა, რომ ამას პირისპირ სადაც ხედავთ, ამ განყოფილებაში უფრო დეტალურად გვიჩვენებს. და აი აქ ჩამოთვლილ პოსტებზე შეგვიძლია მიუხვდეთ, რომელს ჰქონდა ყველაზე მეტი ჩართულობა, ანუ როგორი ტიპის პოსტები მოწონს ჩვენს მოხმარებელს ყველაზე მეტად. და შემდეგაც იგივე ტიპის კომუნიკაცია გავაგრძელოთ ჩვენს მოხმარებელთან. აქ არის გამომწერების რაოდენობა, აქ არის მომწონებლების რაოდენობა, რამდენი მოხმარებელი დაგვემატა ბოლო პერიოდში და ეს დაგეხმარებათ იმაში, რომ მარტივად ნახოთ თქვენი მოხმარებლის ინტერესები.
მაგალითად შეგიძლიათ ნახოთ, აი რამდენ აუდიტორიას, რამხელ აუდიტორიას მიწვით თვითონის განმავლობაში, რომელი იყო ყველაზე აქტიური დღე. აიქ მაგალითად შეიძლება მიჩვენებდეს, რომ 3 ნოემბერი იყო ყველაზე აქტიური დღე, როდესაც ბევრი ლაიქი მოყვა და ბევრი მოხარებელი დამატა ჩემს გვერდზე და ამის შედეგად განსაზღვრა რა იქნება შემდეგი პოსტები და შემდეგი ტიპის კომუნიკაცია. გირჩევთ, რომ ყველა ამ ეტაპს ჩაყვეთ და შეამოწმოთ, სად რა ხდებოდა. მაგალითად, თუ კი ვიდეოებს ხედავთ და ძირითადად ვიდეო კონტენტი გავს ლაივი და ასე შემდეგ, შეგიძლიათ შეამოწმოთ, რამდენი ხანი გიყურებთ თქვენი მომხმარებელი. გიყურებთ ძირითადად 3 წამს, მთელ ლაივის განმავლობაში ბევრი მომხმარებელი გიყურებთ, თუ რა არის ის ძირითადი დრო, როდესაც ინარჩუნებთ მომხმარებლის ყურადღებას. სულ ეს არის, რაც შეეხება გვერდის შექმნას და პარამეტრების გამართვას. მადლობა ყურადღებისთვის.